შენ არ გათხოვდები და არასოდეს არ გეყოლება საყვარელი ადამიანი, იმიტომ რომ მე გიკრძალავ ამას. იმიტომ რომ შენი და ჯერ კიდევ არ გათხოვილა. ეს განუცხადა ჩემს კლიენტს, თავისმა დედამ, რომელმაც მთელი ბავშვობა გაუმწარა ჩემს კლიენტს. ამაზე საუბრის უფლება დღეს თავად ავიღე ჩემი კლიენტისაგან, ის უკვე ჩემი კლიენტია დაახლოებით 10 დღეა და საკმაოდ მძიმე ცხოვრება აქვს გამოვლილი. ამ საკითხზე და კიდე სხვა ბევრ რამოდენიმე საკითხზე, ძალიან განსაცვიფრებელ საკითხებზე მართლაც და რა ხდება ქალების გარშემო საქართველოში. მე ვისაუბრებ დიდ ვიდეოში, რომელიც დაიდება ამერიკის დროით ხვალ და თქვენი დროით დღეს საღამოს, ზეგ საღამოს უბრალოდ და ვისაუბრებ იმ საშინელებებზე, რაც საქართველოში ხდება. პირველ რიგში, რომ რატომ ენგრევათ გოგონებს ოჯახი და რატომ ბედი არასოდეს არ ეწყობათ გარდა ჯადოსი, ჯადოს რო თავი დავანებოთ, პირველ რიგში არის დედა. დედა, რომელიც უმწარებს ცხოვრებას, დედა, რომელიც სატანისტურად, მანიაკალურად უსწორდება ცემით და ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურად ანოლებს თავის შვილებს, გამოარჩევს ერთმანეთისაგან და ეს ხალხი ისეთი დატრამვირებული ცხოვრობს მერე მთელი ცხოვრება, რომ რა თქმა უნდა, რომ თავის ბედს ვერ იწყობს. ან როგორ უნდა აიწყოს ადამიანმა თავისი ბედი, რომელიც არის ისეთი დატრამვირებული, ისეთ ამბებს ვისმენ მე ყველა დღე ჩემი კლიენტებისაგან, რომ ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე, რომ ამაზე საშინელება რაღა უნდა მოვისმინო ამდენი წლების განმავლობაში, ზუსტად იმაზე საშინელებებს ვისმენ. ჩვენს ქვეყანაში ქალები არიან არა მარტო მამაკაცის მსხვერპლები, არა მარტო დედების მსხვერპლები, არამედ ჩვენ ქვეყანაში მამაკაცებს არ უნდათ რომ თუნდაც 15 ლარი ან 50 ლარი თავიანთ შვილებს ალიმენტი გადაუხადონ. პასუხისმგებლობის ნული შეგრძნებაა ჩემი კლიენტების გარშემო, რაც ქალის ძალიან ცუდ ცხოვრებას იწვევს. მე როგორც ქალების მუდმივად უფლებათა დამცველი, ამაზე ძალიან დიდ ვიდეოს ჩავწერ.